გადაცემის მეორე ბლოკში ქართული ოცნების წევრი დავით რაზმაძე გვერდდება. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენი დღევანდელი თემაა რუსეთის ინტერესები ქართულ პოლიტიკაში. მოგესალმებით და დიდ მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. მადლობა თქვენ. თქვენს უამრავ მაყურებელს. დიახ, ჩვენი დღევანდელი თემა არის ზოგადად რუსული ინტერესები ქართულ პოლიტიკაში, თუმცა რა თქმა უნდა აუცილებლად შევეხებით ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებს. სწორედ აქედან დავიწყებ 5-6 ივლისი, რასაც შემდეგი გაგრძელება უკვე 11 ივლისიდან მოყვა. აი ამ ყველაფერში როგორც ოპოზიცია, ასევე ხელისუფლება ეძებს რუსულ კვალს. სად მიდის რუსული კვალი? არის თუ არა რეალურად ქართული საზოგადოების პოლარიზებაში რუსული კვალი და რაში აწყობს ეს რუსეთს? ძალიან საინტერესო თემა არის და სიამოვნებით შევუერთები. რა თქმა უნდა, ეს ჩემი აზრი იქნება. საერთოდ ისტორიულად რუსეთი რაც მომძლავდა, ყოველთვის აქვს საქართველოს ინტერესები. აქ მერე წლების განმავლობაში უამრავი შიდა შადიმანები ყავდა, რომლებმაც მისცეს საშუალება, რომ რუსეთს რამდენჯერმე დაეპყრო საქართველო. ეს უკვე ჩვენ 21 საუკუნეში ვართ და აი ამ დროშიც ჩვენი 20% ისე დაიპყრო რუსეთმა და არ აცნის საქართველოს განვითარებას. რუსეთის ინტერესები რომ არის ამაზე ალბათ თქვენც მეტახვები და მეც აგერ ისტორიული რაკურსით ამას ვამტკიცებ. უახლოეს პერიოდში თქვენ კარგად გეხსოვებათ 2003 წლის ნოემბერი, როცა რუსეთის უშიშროების მდივანი იგორ ივანოვი ჩამოვიდა და ფაქტიურად მიხეილ სააკაშვილი მან აკურთხა მომავალ პრეზიდენტად. არ იყო ისე ადვილი მაშინ შევარდაძის გვერდზე გაწევა, თქვენ კარგად ვიცით, უამრავი დასაყრდენი ჰქონდა როგორც საერთაშორისო დონეზე, ისე ამასთანავე ქვეყანაში. მაგრამ მაშინ ბევრად დიდი იყო ზეგავლენა რუსეთისა საქართველოზე. თქვენ გეხსოვებათ ესეთეს თემები, გეხსოვებათ მანამდეც ეს აფხაზეთის თემა, იგივე სამაჩაბლოს თემა და 2003 წელში ფაქტიურად პუტინმა გასვა პრეზიდენტად მიხეილ სააკაშვილი. ეხლა ხშირად ამ ოპონენტებმა დაიწყო და ეს მოგონილი ზღაპრა. ეს არის რეალობა. ყველა შეუძლია ეს მასალები ამოიღოს და როცა სააკაშვილმა ვეღარ შეძლო ბათუმში, იქ საკმაოდ სერიოზული ძალა იყო, მართლაც ფეოდალი იყო იქ აბაშიძე, იქაც სერიოზული დახმარება გაუწიეს, ანალოგიურად ჩაისვეს თვითმფრინავში აბაშიძე, ისე ივანოვმა და მაგის ხალხმა და წაიყვანეს იქიდან. საკმაოდ სერიოზული ვერდიქტი გომაქვს. და მე ვფიქრობ, რომ 2008 წლის ომშიც რაღაცა გარიგება იყო სააკაშვილსა და პუტინს შორის. მე ესეთი ჩემი აზრია, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან გაუჭირდებათ ჩემს ოპონენტებს, რომ მე არა ვარ ის ადამიანი, რომ ფაქტების შემდგომ ვთქვათ, იგივე აზრი გავიზიარო. თუ ვიღაცა ამას დამიმტკიცებს, ამაში დავწუნდები, მაგრამ არ არის ამისი საფუძველი და რეალობა, რომ მითხრან, რომ არა ეს ომი კი რა თქმა უნდა ეს დამპყრობლური ომი იყო, დაიპყრო რუსეთის აგრესია იყო, მაგრამ ამ აგრესიას გარკვეული ფორმით ხელი შეუწყო მიხეილ სააკაშვილმა და მისმა გუნდმა. ეს რეალობა. ბატონო დავით, აი 5-6 უახლოეს ისტორიაში მომხდარი ფაქტები მინდა. თუნდაც გავრილოვის ჩამოსვლა საქართველოში, უკვე 5-6 ივლისის მოვლენები. აი ეს ყველაფერი როგორ შეიძლება, რა ფორმით უკავშირეთ აი ამ ყველაფერს ყოფილ ხელისუფლებას? მე გეტყვით, რომ ჩვენს დღევანდელ ხელისუფლებას რომის ერთ-ერთი რიგით ჯარისკაციც მე ვარ. ვერ ვიტყვი, რომ აი აბსოლუტურად ყველაფერი აქვს საათივით აწყობილი და ესე არის შეცდომებიც
არის წინსვლაც, მაგრამ ძალიან სერიოზული უკვე წინსვლა იყო საერთაშორისო დონეზე. იგივე ნატოსთან ურთიერთობებში და ამას დამატებული ევროკავშირთან. თუმცა ახლა უკვე ამერიკა საუბრობს იმაზე, რომ შეიძლება დაწესდეს სანქციები, არ გამორიცხავენ სანქციებს. ძალიან ძვირი ხომ არ უჯდება ქართულ საზოგადოებას ხელისუფლების შეცდომები? აი, ზუსტად გეტყვით, რა თქმა უნდა, ეხლა მე იმ შეცდომებს 2019 წლის 20 ივნისისას არ უარყოფ, ნამდვილად იყო შეცდომები, ეს აღიარა ლიდერებმაც აღიარეს, მაშინდელმა ხელისუფლებამ, ვინც იყო ჩვენ დღეს ოპოზიციაშია, ეს ყველაფერი აღიარეს, მაგრამ აი მე უბრალოდ აი თავმდევრულად ქრონოლოგიურად უნდა მივიღოთ. აი რუსეთისთვის უკვე ის რომ ჩვენ ევროკავშირთან ძალიან ახლოს ვიყავით, ამასთანავე ნატოსთანაც საკმაოდ სერიოზული საცეცები აქვს რუსეთს, აი ზუსტად დადგმული სპექტაკლი იყო, მე არ ვიტყვი რომ ჩვენი გუნდიდანაც არიყვნენ ვიღაცეები ამ თემაში გარეული. ყოფილ პრემიერს გულისხმობთ ბატონო დავით? არა ვარ უშიშროებისა და ძალოვნების წარმომადგენელი, ეს ყველაფერი ამბობს, მაგრამ შორიდან როგორც ერთ-ერთი რიგითი პოლიტიკოსისგან აი ესე ჩანდა, რომ ეს იყო ერთობლივად აი ამ ფორმამ და მით უმეტეს ახლა ზუსტად ის ხალხი, რომელიც დაკიოდნენ, რომ აი რუსეთისკენ მიგვათრევს ის რა ქვია ოცნება და ის რა ქვია სავარძელში ჩასვეს ის აი ეს ყველაფერი იყო დადგმული სპექტაკლი. ამან და აი აქედან დაიწყო უკვე ძალიან სერიოზული ევროპელებისთვისაც და ჩვენ ადგილობრივი მოსახლეობისთვისაც დამანგრეველი სიტუაცია იყო ეს 19-20 ივნისი. დიახ, ბატონო დავით, ძალიან მნიშვნელოვან თემას ვეხებით. ხელი შეუშალა ამაზე, ხელი შეუშალა ჩვენს კიდევ უფრო დაახლოებას ევროკავშირთან და იმასთან ნატოსთან. და ახლა კიდევ უფრო უარესი შედეგი გვაქვს, რადგან უწინარქ ქონია, არ მომისმენია მე პირადად, როდესაც საქართველოს წინააღმდეგ სანქციებზე საუბრობდნენ, თუმცა ამ თემას მოგვიანებით დაუბრუნდები. 5-6 ივლისის მოვლენები, რომელიც იყო არც ისე დიდი ხნის წინ და მასზე წარსულშიც კი არ შეგვიძლია საუბარი. აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, თქვენ ერთის მხრივ ხელისუფლება იშორს პირდაპირ ხელს, რომ ეს ყველაფერი იყო ყოფილი ხელისუფლების ინტერესები, რომელიც ავტომატურად უკავშირდება რუსული ხელისუფლების, რუსეთის ინტერესებს. მეორეს მხრივ ჩვენ შედეგად მივიღეთ ის, რომ დღეს დაუცველად გრძნობს თავს მედია. ჯერ კიდევ ერთი კვირის წინ მე აქ ვლაპარაკობდი იმის შესახებ, რომ იქ სადაც სექსუალური უმცირესობების უფლებების შეზღუდვა დავიწყეთ, დაუშვათ თლიანად ქვეყნის დონეზე, სადაც დარბევა მოხდა მათი და მათნაცვლად ჟურნალისტების დარბევა მოხდა. მოსალოდნელი იყო უკვე ის, რომ შეზღუდვები კი არა და დარბევები შეიძლებოდა წასულიყო უკვე ეროვნული უმცირესობების მიმართ და სხვადასხვა უმცირესობების მიმართ, იგივე რელიგიური უმცირესობების მიმართ. მე პირადად გავხდი გუშინ ასე ვთქვათ შევიწროების მსხვერპლი, როგორც ეთნიკური ნიშნით, მიუხედავად იმისა, რომ ქართველი ვარ, მაქვს ნახევრად ეროვნება დედის მხრიდანოსი და ეს მოვისმინე მე მაგალითად ჩემი მისამართით, როდესაც მე კონკრეტული ადამიანი ცდილობდა ჩემს შევიწროებას, როგორც მოქალაქისას, როგორც ადამიანისას და ხომ არ მისცა აი ამ ყველაფერს ბიძგი იმან, რომ ხელისუფლება მოწოდების სიმაღლეზე არ დადგა, როდესაც თქვენ ხელს იშვერთ თუნდაც ყოფილი ხელისუფლების მიმართ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მიმართ, ოპოზიციის ეგრეთ წოდებული რადიკალური ფრთის მიმართ და ამბობთ, რომ ისინი რუსეთის გულის მოსაგებად, რუსული ინტერესების გასატარებლად ხელს უწყობენ მსგავს არეულობას. რას აკეთებს ამ დროს ხელისუფლება? ძალიან საინტერესოა იმისათვის, რომ ქვეყანაში მართლაც არ მოხდეს არეულობა და მართლაც არ გადაიზარდოს ეს ყველაფერი იგივე, რაც ჩვენ 90-იან წლებში გვქონდა. რას აკეთებს ხელისუფლება იმისათვის,
იმისათვის, რომ მოქალაქეებში დააბრუნოს თუნდაც ელემენტარული ერთმანეთის სიყვარული და ხვალ ზუსტად ის, რასაც მე შემთხვევით ვამბობდი ერთი კვირის წინ და გუშინ უკვე საკუთარ თავზე ვიგემე, როცა მომიხსენი ეს ეთნიკური უმცირესობად, უფრო ესეთი არ გახდეს მასიური და უკვე ადამიანები სადაც უმცირესობებს ჩაგრავენ, ერთ უმცირესობას ჩაგრავენ, მეორე უმცირესობის და შემდეგ უკვე მესამე თუნდაც რელიგიური უმცირესობების ჩაგვრაზე ღიად არ გადავიდნენ, იქიდან გამომდინარე, რომ არ მიიღონ ის, რომ ხელისუფლება არაფერს აკეთებს ამის წინააღმდეგ. გასაგებია, რომ თქვენ ფიქრობთ, რომ ამას აკეთებს ოპოზიცია რუსეთის დახმარებით. რას აკეთებს ხელისუფლება, რომ ეს ყველაფერი არ მოხდეს? რას აკეთებს ხელისუფლება იმისათვის, რომ არ გატარდეს რუსული ინტერესები საქართველოში? ძალიან კარგი შეკითხვა არის იმ კუთხით, რომ მართლა რეალობაში ეს პრობლემები დადგა და ძალიან მახსენდება იყო ერთი პერიოდი მამა ბასილი ეგრეთ წოდებული სასულიერო პირი, რომელიც იეღოველებს დაძდებდა და ნუ რაღაცა საშინლად უსწორდებოდნენ, ცემა, ხება, აპატიეთ ხერხლაც მაპატიოს, ჯვარის გადართმა და აი ესეთი ფორმა იყო. ამით რა ხდებოდა, იცით? აქ იყო შეპარულად იყო, არ ვიცი ახლა მე ვერ ვიტყვი რომ ეს ბასილი ვიღაცასთან იყო შეკრული, მაგრამ რაღაცა ფორმით იყო იმით, რომ ამის მერე უცხოელები უფრო მეტ ყურადღებას აქცევდნენ ამ იეღოველებს. მე მაგალითად აქვე თავში გავაკეთებ, რომ არანაირად არ მიმაჩნია არც ეროვნული უმცირესობის, არც რელიგიური უმცირესობის დაჩაგვრა და ის არ შეიძლება. და მით უმეტეს, რაც უფრო მეტ ყურადღებას გამოხატავ, კანონის ფარგლებში უნდა იყოს ყველაფერი. ანალოგიური იყო, უბრალოდ ახლა წარმოიშვა სხვანაირი სიტუაცია, ამისთვის დიდი ხანი არის ამას აანონსებდნენ, რომ ეს პრაიდი უნდა გაიმართოს და ძალიან მარტივი არის ამ დროს ცოტა წინ გაცხელებული ხალხის მობილიზება. მე საკმაოდ დიდი სტაჟი მაქვს ეკლესიასთან ურთიერთობისა და ამსარებელი ვარ, რაც არის ეს მართლმადიდებელი ვარ, მაგალითად ჩემთვის მათი გამოსვლა და მათი პრაიდი ეხლა ძალიან ბევრი ალბათ ამაზე გამლანძღავს, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, არაფერს არ წარმოადგენდა. თუ ისინი კანონს დაარღვევდნენ, ის პრაიდის მონაწილე, მაშინ უნდა დაჯილიყვნენ ისინი კანონის შესაბამისად. მაგრამ აი ეს, რა ვიცი, ახლა ის გამოსული ხალხი და ეს და რუსთაველზე არ უნდა ჩაიარო. რუსთაველზე აღამახაფრენ და ისინი დარბოდე და 1000 ის მიუყენებია, რომ ეს მე იმას კი არ ვიძახი, რომ არ შეიძლება არც მე მომწონს, კაცო, ის რომ მოდის ვიხდი და ის გაბაჭრული კაცი შიშველი რომ იქდადის არ მომწონს, მაგრამ თუ ამას კანონი აძლევს და ამის ის არის მისაღებია, ხო? მაშინ არ უნდა ისავხოთ, იმიტომ რომ ეგ იგივე არის, რომ ამ სექსუალური უმცირესობის ჩაგვრა გამოდიოდა, ხო? კანონის ფარგლებში უნდა ყოფილიყო ეს ყველაფერი. მაგრამ ნუ აქ არისო გაუჭირდა ასე რომ ვთქვა ძალოვნებს შეჩერება იმ საზოგადოებისა, რომელიც ინსპირირებული იყო პირდაპირ აი ეს ამბავი მომხდარი. მე ვერ ვიტყვი ხა ზოგი ბრულათებული წავიდავით რომ ლაშკარცის მე პოსტებს ვკითხულობდი და მე დიდგორის ომში მეგონა ჩემი თავიდეს რა ვიცი რა დიდგორი და ის არის, მაგრამ შეიძლება არც იყოს სასურველი, მაგრამ მე რას ვფიქრობ, იცი? აქ რომ მასა არ წამოსულიყო და არ დაეწყოთ აი ამ ესე ვთქვათ იმ პრაიდი თუ რაღაცა ჩატარებულიყო და კანონის სიკით თუ გავიდოდა, მაშინ უკვე ხელისუფლებას ის პრაიდის მონაწილეები დაესაჯა. მე ასე ვფიქრობ. და ანალოგიურად უნდა ყოფილიყო თუ აი ხლა ესენიც ამითი ვინცა პრაიდს აპროტესტებდა, აი ისინი ზღვარს გადავიდნენ თუ არა, იქვე უნდა მოხდარიყო, მაგრამ ალბათ ვერ იყო დათვლილი ისე და ძალიან დიდი მასა იყო ამისი და იმიტომ მოხდა თუ არა ვხდები 53 ჟურნალისტი არის დაზიანებული, არა? დიახ, ბატონო დავით, ჩვენი საშინელება არის ხა ჩემთვის ჟურნალისტი მართლა ეს კიდე ცალკე ის არის და მიუღებელია ხა. არის ზოგჯერ მომენტი რომ ჟურნალისტი ხანდახან პროვოცირებას გიკეთებს, მაგრამ თუ პოლიტიკოსი ხარ და ჩვეულებრივი ადამიანური საწყისებიდან არ შეიძლება რომ
ვიღაცაზე ხელი აიღო, არ მიმაჩნია რა სწორად. და მით უმეტეს ახლა როცა იმას შენ ხელს უშლი თავის საქმიანობის განხორციელებაში, ეს აბსოლუტურად მიუღებელია. და ხელისუფლებაც და ბატონი პრემიერი, ბატონი შინაგან საქმეთა მინისტრი ზუსტად მაგას აფიქსირებენ, რომ ყველა დაიჯება, ვინც მონაწილეობდა აი ამ ჟურნალისტების შეურაცხყოფაში და ვინც ხელი შეუწყალა. დიახ, სწორედ ბატონი პრემიერით მინდა დავასრულო ბატონო დავით, ცოტა ხნის წინ ჩვენი სტუმრები საუბრობდნენ იმაზე, რომ მისი მოწოდებებიდან გამომდინარე, თუნდაც რაც გაკეთდა 5 ივლისს დილით, სანამ აი ეს ყველაფერი გადაიღრებოდა, გადაიზრდებოდა სისხლის ყრაში, დავასრულებ შეკითხვას თუ შეიძლება. ისინი ჩვენი წინასწუმრები ხაზგასმით აღნიშნავენ იმას, რომ სწორედ თქვენს მიერ ნახსენები ბატონი პრემიერი გახლავთ რუსული ინტერესების მთავარი გამტარებელი ჩვენს ქვეყანაში. რას აკეთებს ირაკლი ღარიბაშვილი იმისათვის, რომ რუსულმა ინტერესებმა ჩვენს ქვეყანაში არ იმუშაოს ისე, როგორც იმუშავა 5-6 ივლისის განმავლობაში? ეს იქნება ჩემი ბოლო შეკითხვა, სანამ დავასრულებთ გადაცემას. ეს არის ახლა მე ბატონი ირაკლის ადვოკატი ნამდვილად არა ვარ, მით უმეტეს ჩვენი ლიდერი არის და ძალიან დიპატივცემ, მაგრამ ამ შემთხვევაში ადვოკატი აბსოლუტურად ნეიტრალური პოზიციიდან, აი მე რაც დავინახე. ის მოწოდება რა იყო, იცით? გაფრთხილება იყო ყველასთვის. იმიტომ რომ ეხლა ბატონი ირაკლის ეკნებოდა ინფორმაცია შესაბამისი უწყებებიდან, უშიშროებიდან, ძალოვანი სტრუქტურებიდან, რომ მიდიოდა მუშაობა, ახლა ყველგან არის ეს ჩვეულებრივი მომენტი არის, ეს ინფორმაციები მიდის იქ და იცოდა რა მასაგროვდებოდა, როგორ ისიქნებოდა და ეხლა მე მაგალითად კი ხო საგანაც აღნიშნე რომ ქვეყანაში არის შეცდომებიც არის. რატომ ბატონო დავით, აი არ ყავს ქმედუნარიანი პოლიცია, რა არ შეგვეძლო დაგვეცვა ადამიანების უსაფრთხოება, შეკრებილი ადამიანების უსაფრთხოება. მოდით ვაღიაროთ, რომ ეს იყო ღირსების მარში, სადაც 100,000-ობით ადამიანი არ მივიდოდა ამ მარშზე გამოსასვლელად. იქ იყო რამოდენიმე ადამიანი მისული. ჩვენ არ ყავს ქმედუნარიანი პოლიცია, თუნდაც თუ სხვა უწყებები, რომლებიც ამ ადამიანების უსაფრთხოებას დაიცავდნენ. რატომ გახდა საჭირო იმისი თქმა მთავარი ხელისუფალისაგან, რომ ეს ადამიანები უნდა დაშლილი იყვნენ, წასულიყვნენ? ფაქტიურად არც ერთი პრაიდის მონაწილე არ დაზიანებულა. ხო მეტახლა არ დაზიანებულა. აი ზუსტად ის მიზანი რაც იყო, რომ ეს არ უნდა მომხდარიყო ბატონი პრემიერის ხელმძღვანელობით ბუდმა განახორციელა. ეს არ მოხდა, მაგრამ მოხდა მეორე და საშინელება, რომელიც ალბათ არ იყო გაწმული, ვერ წარმოიდგენდეთ. ამ დიდმა მასამ აქცენტი გააკეთა ჟურნალისტებზე და მათ ესე ვთქვათ შეუშალეს ხელი და ასე რომ ვთქვათ დააზიანეს კიდევაც ის ხალხი. აი ეს რაღაცები ვერ გაითვალისწინეს თუ ვერც მე წარმოვიდგენდი, რომ მე მაგალითად ზუსტად მაგის მეშინოდა, რომ პრაიდის მონაწილე ვიღაცა არ დაზიანებულიყო და ამას მე ხო იცით რომ 1000 კუდს გამოაბანდა ოპოზიცია. ანუ 1000 კუდის გამოგმა არ არის საჭირო არც მაშინ, როდესაც ჟურნალისტები ზიანდებიან, მაგრამ ჩვენს ჟურნალისტები ვართ ჩვეულებრივი ადამიანები, ჩვენც გვტკივა, ჩვენც გვაქვს სიცოცხლის უფლება და ასე შემდეგ. კარგად გამიგეთ რა, ჩემთვის მაგალითად ეხლა მაგ საკმაოდ პოლიტიკური გამოცდილება მე ვერ წარმოვიდგენდი, რომ იქ მოხდებოდა ჟურნალისტებზე შეტევა და აი ამ ხალხის. ეს ხალხი რომ მივიდოდა, ზოგადი წარმოდგენა მეც მქონდა. ჩემი პრინციპი ესეთი იყო, შეიძლება არც იქით მოეწოდა ასე. გაიარონ და გაიარონ, კაცი მაგათი თავით მოდიჩ და თავში გაიხალონ, კაცი. მე არ ამხოდა მაგაზე გართულა. ვიღაცას გართულება აქვს რა. ეხლა ხო იცით როგორი ის არის ეს ქართული მენტალობა და დიახ ბატონო დავით, ჩვენ ცხოვრობთ ქართულ მენტალობაში, სადაც თქვენ ამბობთ, რომ იგივე თუნდაც ღირსების მარშზე ჩაიარონ, გაიარონ, თავში ქვაიხალონ, მაგრამ არის კიდევ მეორე კატეგორია ადამიანებისა, რომლებიც ამბობს, რომ თავში ისინი ქვას არ იხლიან, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვახალოთ. არის ეს ორი კატეგორია, ამიტომ ყველა პოლიტიკოს კარგი იქნება საქართველოში, სანამ რაიმე განცხადებას გააკეთებს, მათ შორის ყველაზე მთავარი პოლიტიკოსი ქვეყნისა, როდესაც გამოდის პრემიერ-მინისტრი, თავისთავად ცხადია, რომ დაფიქრება მართებს და კარგი იქნებოდა რომ განცხადებები ზოგადად განხილულიყო და შეეთანხმებინა სანამ პირდაპირ ეთერში მას გააკეთებდა. პრემიერის განცხადება, აი გეტყვით ყოველგვარი მიკროჯობის გარეშე აუცილებელი იყო და არ იყოს საშიშროების შემცავი.
რა კუთხითაც მე გაგზერდა ეს ყველაფერი. თუ მაგალითად არ მოხდებოდა ჟურნალისტებზე თავდასხმა იმ გადარეული ხალხისა, ვინც ეს გააკეთა. ის გადარეულების მე ზუსტად მაგას ვიძახი და ხო, არ შეიძლება უბრალოდ ჟურნალისტ თუ არ მოხდებოდა ეს ფაქტი, ხო, აბსოლუტურად ეს ყველაფერი დამთავრდებოდა უმტკივნეობით. მაგრამ ნუ ეხლა ჟურნალისტებზე საერთოდ უარ ხსენებია ატომ პრემიერს. ჟურნალისტები ახსენა ამ ფორმით ამ ფორმით იმ გაცხადებაში იქ იყო მოწოდება იმისი რომ ყველა უნდა ყოფილიყო ფრთხილად და განსაკუთრებით პრაიზის მონაწილეები. რომ ქონდათ ინფორმაცია რომ ვიღაცების გაცხელებულ თავში გამოდიოდნენ და ესეთი რაღაც უნდა ისეკდათ, ხო? და მოხდა გაუთვალისწინებელი რომ მათი აგრესია წავიდა ჟურნალისტებზე. ვერ მოხერხდა ძალოვან სტრუქტურებმა შეძლეს რომ დაეცვათ პრაიზის მონაწილეები, მაგრამ ალბათ ძალოვანი სტრუქტურებიც ვერ გათვლიდნენ რომ ხაზასმა მოხდებოდა ჟურნალისტებს. მეც არ ვფიქრობდი მაგას დამიჯერ. კარგით. ასე რომ პრემიერის განცხადება იყო აუცილებელი, გამაფრთხილებელი, ეს განცხადება გააკეთა გამომდინარე იქიდან რომ ქონდა უამრავი ინფორმაცია შესაბამისი სამსახურებიდან და მოუწოდა რომ ფრთხილად ყოფილიყო და სასურველიაო რომ არ ჩატარდესო. ან დახურულ შენობაში ჩატარდესო. იმიტომ რომ დიდი მობილიზება ქონდათ გამოცხადებული. ეს ჩვენი ქვეყანა დემოკრატიული ქვეყანა. ადრე მაგას მე ხლა არ უბრუნდები რა იმ გასულ 9 წელს, მაგრამ მაგისტრის გავსი არ მოხდებოდა. უშიშროების თანამშრომლები დაიწყებდნენ სახლებში სირბილს, გაიგებდნენ. მაგის ჩემსაც რომ დაევალებდნენ ძალიან მარტივად გავარკვევდი, ვინ აპირებდა მაგალითად თბილისში წასვლას გორიდან. არ იქნებოდა ეს პრობლემა. მით უმეტეს, მაგრამ ეს თვითონ ხელისუფლებიდან მოდიოდა რომ ძალოვნებს უნდა მოეხდინათ ამ პრაიზის მონაწილეების დაცვა. და დანარჩენია ვერც ჩემსაც წარმოუდგენელი იყო თუ ჟურნალისტებზე მოხდებოდა თავდასხმა. ამიტომ მე ვფიქრობ რომ ბატონმა პრემიერმა გააკეთა სწორი განცხადება, უბრალოდ ეხლა ოპოზიციას როგორც უნდა კუც და იმას რა ქვია უნციკიდან აბას ესე არ არის. ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ რომ გამოსავალი ეხლა ერთი არის. საშინელება მოხდა ეხლა მე არ მომეცა ტელევიზიის საშუალება ვიუსამძიმრებ ალექსანდრე ლაშქარავას ოჯახს ძალიან ცუდი ფაქტი მოხდა. ესეც უნდა იყოს ბოლომდე გამოძიებული და რაზეა საუბარი და თითოეული 53 ჟურნალისტის ამ ესე ვთქვათ დარბევაში ვინც მონაწილეობა მიიღო, ყველა უნდა დაისაჯოს. და საერთოდ ჟურნალისტს ვინც თავისი მოვალეობის შესრულებაში ხელს შეუშლის, ყველა უნდა დაისაჯოს. კანონის ფარგლებში. და ამიტომ მე ვიძახე რომ არ არის აქ ეს რუსული ნარატივები ამ შემთხვევაში ისევ და ისევ რუსეთიდან მოდის, ხო, სახე შეცვლილი ფორმით ოპოზიცია გვაწვდის მერე და ჩვენ გვაყრალებს. დიახ, დიდი მადლობა ბატონო დავით. იმხელა აგრესია მქონდა რუსეთზე, მაგრამ ახლა არც ამის გამოხატვა შეიძლება. ეხლა წეგან სწორი ის იყო რომ ვიღაცა უმცირესობებზე მიდის რელიგიურზე, რა ქვია, ეროვნულზე. ეს არის საშინელი 21 საუკუნეში, რომ ვიღაცა ან რელიგიური, ან სექსუალურ, ან ეროვნულ უმცირესობაზე ახლა იწევს და რაღაც იმას აქვს. მე მაგალითად 2001 წლის მერე რუსეთში აღარ ჩავსულია. ეს არის ჩემი შინაგანი პროტესტია. ესენი შვენივრად დარბია. თუმცა სრულიად ლეგიტიმური ალბათ, იმიტომ რომ დღემდე რუსეთს ჩვენი ქვეყნის 20% აქვს ოკუპირებული და მე ვფიქრობ, რომ თუ ადამიანებს არ გვიხარია რუსული ხელისუფლება და არ გვიყვარს ის და უფრო მეტიც სიყვარულს თავი დავანებოთ გვაქვს მის მიმართ ბრაზი, ეს არის სრულიად ლეგიტიმური. დაგემშვიდობებით ბატონო დავით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის, დროის სიმწირისათვის, დიდი მადლობა და კიდევ ერთხელ და მადლობას ვიხდი და ამასთანავე მადლობას ვუხდი თქვენს მაყურებელს, რომელიც უამრავია და ალბათ გვისმენდა. ყველას თავისი აზრი ექნება. მე ბოდიშ მოვხდი სულ ყველას. მე ჩემი აზრი გამაჩნია, ამაზე პასუხისმგებელი ვარ. რა თქმა უნდა, აქ არ არის ლაპარაკი იმაზე, რომ აი მაინდამაინც ან ხელისუფლების აზრი, ეს არის ჩემი საკუთარი აზრი და შეიძლება ვიღაცა კონკრეტულ პიროვნებას არ მოეწონოს. იმასაც ბოდიშ მოვხდი, მაგრამ ეს არის ჩემი აზრი და როგორც მე იმათ აზრს პატივისცემ, ასევე ჩემ აზრსაც პატივისცემ იმათი. კარგით, მადლობა დიდი ბატონო დავით, კიდევ ერთხელ დაგემშვიდობებით. ეცგემშვიდობებით.